მერი ახლი-ბეიტის სახელობის მეჩეთში პარასკევის ლოცვას დაესწრო. გიგი უგულავა სოფელ ფონიჭალაში კრწანისის გამგებელთან ერთად იმყოფებოდა. ქალაქის მერმა ადგილობრივებისაგან პირადად მოისმინა, როგორ მიმდინარეობს დასახლებაში საგზაო სამუშაოები. კრწანისის გამგეობაში შემავალ სოფელში ასფალტის დაგება რამდენიმე დღეში დასრულდება. ჩვენ ვიმყოფებით მეჩეთში, რომელიც რამდენიმე წლის წინ აშენდა მეორე ვაჰაბიტური მეჩეთის მშენებლობა, რომელსაც მოსახლეობის მთი ნაწილი აპროტესტებს და მე შევეცადე ადგილობრივი თემისთვის ამეხსნა, რომ საქართველო არის სეკულარული ქვეყანა, სადაც ყველა რელიგიის და ყველა მიმდინარეობის თუ მას მიმდევრები ყავს, აღმსარებლობის შესაძლებლობა უნდა ქონდეთ, როგორც არასწორად იმოქმედა საქართველოს მთავრობამ სოფელ ჭელაში და სრულიად რაღაც გაუგებარი თითიდან გამოწვეული მიზეზების გამო ადგა და მოხერხა მინარეთი, ასე არ უნდა მოექცეს ადგილობრივი თემი სხვა რელიგიურ, ამ შემთხვევაში ვაჰაბიტურ ტაძარს. ყველა შეკითხები რაც ჩვენ გვქონდა აქ შევაკითხეთ და ყველაფერში პასუხი მივიღეთ ჩვენ მაგისგან. რაც გასაკეთებელია, რაც უნდა გააკეთდეს, ყველაფერი ჩვენ ესე იგი მოვილაპარაკეთ ქალაქის მერიას. რაც არ კმაყოფილები ვართ ჩვენდელი დღევანდელი შეხვედრით.